ყველაზე ახლოს არის ვფიქრობ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ცხოვრებასთან, უფრო ახლოს დღევანდელობასთან, უფრო ახლოს მაყურებელთან, უფრო ახლოს სოციალურ პრობლემებთან. შეიძლება ეს რაღაცა ირაციონალური თხრობაა. თეატრი, მუსიკა, ცეკვა თუ საცირკო წარმოდგენა შესაძლებელია განიხილებოდეს როგორც პერფორმანსი. თუმცა თანამედროვე ხელოვნებაში ეს ტერმინი ავანგარდული ფორმის ან კონცეპტუალური ხელოვნების შეფასებისას გამოიყენება. პერფორმანსი როგორც ხელოვნების ალტერნატიული ფორმა 4 ბაზისურ ელემენტს ეყრდნობა: დროს, ადგილს, პერფორმერის სხეულს და მაყურებელსა და პერფორმერს შორის ინტერაქციას. გადავწყვიტე რაღაცა ესეთი ფორმა უნდა მენახა, რაც დაკავშირებული იქნებოდა სხეულთან, ფიზიკურობასთან, გრავიტაციასთან, ფიქრებთან, შეგრძნებებთან, სხვადასხვა ესეთი ემოციურ გამოხატულებებთან და აი ესეთ მასალა, ანუ სხეული, ადამიანის სხეულის მასალასთან ეკრებოდა. სამზარეულოს დრამა ქართველი არტისტის დავით ჩიხლაძის პირველი ნამუშევარია. ჯერ კიდევ 90-იან წლებში ქარვასლაში შაბათობით მისულ მაყურებელს ალტერნატიული ხელოვნების გაცნობის საშუალება ეძლეოდა. რაღაცა თხრობა ირაციონალური, რომელიც რაღაც ისტორიაა, უბრალოდ ეს განსხვავდება იმისგან, რაც ჩვეულებრივად რაციონალური ესეთი გასაგები თხრობა რაც არის. და ამიტომ მაყურებლების რეაქცია ყოველთვის აი პირველი ფაქტორი ეს არის, რომ ყოველთვის უყურებენ ბოლომდე, არ მიდიან, სანამ არ დამთავრდება, ადგილსაც არ იცვლიან. პერფორმანსი ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერი დროის განმავლობაში, ნებისმიერი ხერხითა და საშუალებით შეიძლება იყოს წარმოდგენილი. ჯგუფი ბულიონისთვის ხელოვნების ეს ფორმა სოციალური პრობლემების, აქტუალური საკითხებისა თუ ტრადიციების კრიტიკულ ჭრილში განხილვის საშუალებაა. გვინდა ყველაზე მარტივად გადმოცეთ ეს ჩვენი სათქმელი და ყველაზე ახლოს არის ვფიქრობ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ცხოვრებასთან, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ პერფორმანსს ვაკეთებთ, ვცდილობთ რომ პირდაპირ ამ პერფორმანსში ვიყოთ, ანუ ამ პერფორმანსის ნაწილი ვიყოთ. არ არსებობს რაღაც ერთი სტილი და ეს სუფთა სახით რაღაცა ვერ ვიტყვი ამას, პოსტმოდერნია. და ყველაფერი, ყველა სტილის რაღაცა არევასავით არის ამ ყველაფერს. ჯგუფი ბულიონის ნამუშევრებში მაყურებელთან ინტერაქცია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტია. აუდიტორიის მაქსიმალური ჩართულობა პერფორმანსის არაპროგნოზირებად ხასიათს განაპირობებს. ყოველთვის ვცდილობთ, რომ რაღაცა ნაწილი მაყურებელზე გადავდოთ, რომ ისინი მაქსიმალურად ჩაერთონ. მე გაცილებით უფრო საინტერესოა, როდესაც ისინი ერთვებიან, იმიტომ რომ არ იცი როგორ წავა ნამუშევარი. ჩვენ ვიცით რაღაცა მონახაზი, რასაც ვაკეთებთ ყოველთვის, მაგრამ როგორ საითკენ წაიყვანს მაყურებელი, ჩვენთვისაც რაღაც მოულოდნელია ხოლმე და ყოველთვის ნერვიულობ, ნეტა როგორი გამოვა, ნეტა როგორი იქნება. დოკუმენტური მასალით, პირადი გამოცდილებითა და ისტორიული ფაქტებით პერფორმერი ახალ რეალობას ქმნის, რომელიც მაყურებელს პერფორმანსის თავისებური ინტერპრეტაციის საშუალებას აძლევს. მაყურებელი როგორც ინდივიდი, როგორც აქტიური მოქალაქე ნაძე წულუკიძისთვის პერფორმანსის ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტია. არ მოწევს ხოლმე, როცა ყველაფერი არის literally translated, ანუ ყველაფერი გადაღეჭილი და გადაღეჭილი. ზოგჯერ რთულია ამის ყურება, იმიტომ რომ კონცენტრაცია გჭირდება და გჭირდება შენი გააზრება რაღაცების აქტიურად უნდა უყურო. მაგრამ ესეთი დამოკიდებულება უფრო მაინტერესებს, იმიტომ რომ აქედან გამომდინარე დრამატურგიას ვანვითარებ, სადაც პირდაპირ ყველაფერს ამბობ, არამედ ესეთ ცარიელ სივრცეებს ტოვებ, რომელმაც თვითონ მაყურებელმა უნდა თავისი ფაზელი, ასე ვთქვათ, ააგოს. როგორ ყალიბდება რეალობა, ინდივიდი ფსიქოლოგიურად, სოციალურად თუ პოლიტიკურად. ნაძე წულუკიძის შემოქმედების მთავარი თემაა. მისი პერფორმანსის მთავარი მიზანი საზოგადოებაში სწორი კითხვების გაჩენაა. იყო უფრო ახლოს
დღევანდელობასთან, უფრო ახლოს მაყურებელთან, უფრო ახლოს სოციალურ პრობლემებთან და შეცვალო დისკურსი და შექმნა დისკურსი. ანუ იპოვა ის პრობლემები, რაც არის საზოგადოებაში და დააფიქრო ხალხს. ეს მართლა ეგრეა? თუ ეს ავტომატიკაში გვაქვს ჩამჯდარი. მე ვფიქრობ, განვითარებისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ინდივიდუმის განვითარებისთვის და ამ ინდივიდუმის სოციუმში განვითარებისთვის. აწეთ ხელები და დავიწყეთ. 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 1 2 3 4 5 6 7 8 1